აქვე აღნიშნავს რომ თემაზე საუბარს დავიწყებთ ირინეუს ლიონელი, რომელიც ამბობს, რომ სხვა არაფრისთვის განკაცთა ღმერთი გარნა მხოლოდ იმისთვის, რომ გამოიხსნას ცოდვით დაცემული კაცობრიობა. აი, რას გულისხმობს ეს გამოხსნა და რატომ იყო საჭირო ღვთის განკაცება, რომ ღმერთი ადამიანის ბუნება გამოხსნილიყო? დიახ, ნამდვილად საინტერესო გახლავთ და წმინდა ირინეუს ლიონელს ნამდვილად ამომწურავი პასუხები აქვს ამასთან დაკავშირებით. ის ხას უსმენს, რომ ეს არის სიყვარული, მამოძრავებელი ძალა ადამიანის გამოხსნისა, როგორც შექმნის, ასევე მისი გამოხსნისა. და მიზეზი თუ რატო იყო აუცილებელი, რომ მომხდარიყო განკაცება, თქვათ, რატო არ შეიძლებოდა უფრო მარტივად ღმერთს ხოლმე პატიებით შემოფარგლულიყო და ეპატიებინა უბრალოდ ადამიანისათვის ეს ჩადენი დანაშაული და ისე მომხდარიყო მისი კლავაც დაბრუნება იგივე პატივში. მაგრამ აქ ჩვენ გვაქვს ერთი ესეთი პრობლემა, რომ ადამიანი, როდესაც ცოდვით დაეცა, ის არამხოლოდ უბრალოდ შეცდა, არამედ მისი ბუნება დაზიანდა. ამის შემდგომ ის უკვე დაექვემდებარა შიმშილს, ტკივილს, ხრწნადობის გამცდელი გახდა და სიკვდილის გამცდელიც კი. ანუ მან დააზიანა თავის საკუთარი ბუნება, ადამიანური ბუნება და მასთან ერთად ამავდროულად, როგორც ის გახლავთ, ვირგვინი შემოქმედებისა, ყველაფრისა, მასთან ერთად დაზიანდა მთელი ეს შემოქმედება, დედამიწაზე არსებული ყველა ცხოველი თუ სტიქია თუ ნებისმიერი რამ, ან ყველაფერმა განიცადა დეგრადაცია ამის შემდგომ და ამისათვის აუცილებელი იყო კურნება მომხდარიყო. ჩვენ შეგვიძლია ესეთი მარტივი მაგალითიც კი მოვიტანოთ მაყურებლისთვის, უფრო მეტად გასაგები რო იყოს. დღევანდელი მაგალითად პირობებში ადამიანმა უბრალოდ ფეხზე რომ დაგაბიჯოს, მხოლოდ ბოდიშის მოხდა იქნება საკმარის, თუ არ მოხდება დაზიანება, მაგრამ თუ ადამიანი ფეხს იღრძნობს ან მოიტეხავს ამ შემთხვევაში, მხოლოდ ბოდიში აღარ არის საკმარისი, მინიმუმ ამ შემთხვევაში მისი დაკმაყოფილება იმით, რომ ის იყოს განკურნებული, საავადმყოფოში წაიყვანოს და უმკურნალოს ფეხზე, ეს უკვე სრულყოფილად ჩაითვლება, რომ ადამიანმა მართლაც გამოასწორა უკვე თავის ჩადენილი დანაშაული. აი, სწორედ ესეთი მდგომარეობა გახლდათ აქაც, რომ აუცილებელი იყო, რომ განკურნებული იყო ეს ადამიანის ბუნება და ისე დაბრუნებული იყო ადამიანი კლავაც ღვთის წიაღში. ჩვენ მართლმადებლური სწავლებით ვიცით, რომ ღმერთმა გამოისყიდა ადამიანური ბუნება ცოდვის მონობის ტყვეობისაგან, სიკვდილის ტყვეობისაგან. და თქვათ, სხვადასხვა რელიგიებში ეს ცოტას განსხვავებულად არის, იგივე კათოლიციზმშიც განსხვავებული ამასთან მოსაზრებები, პროტესტანტიზმში საერთოდ განსხვავებული არის, აი იქ ძალიან გამარტივებული არის, თითქმის ერთნაირად არის ადამიანის ინდივიდი დაყენებული და ადამიანური ბუნება, რომ ღმერთმა გამოიხსნა და ვისაც წამს დასრულებული ამით ყველაფერი, ალილუია, გავაგრძელოთ ცხოვრება ჩვეულებრივ როგორც ცხოვრობთ. თავარიაქ წამდეს. თავარიაქ წამდეს და აღარ არის საჭირო შენი რაიმე კმედებები ამასთან დაკავშირებით. დიახ. რა თქმა უნდა, მართლმადებლობა ამ სწავლებას არიზიარებს და მას აქვს მკაფიო გამოხატულება იმის, რომ ღმერთმა გამოიხსნა ადამიანის ბუნება, რაც გულისხმობს იმას, რომ ღმერთმა, რომელმაც ადამიანი შექმნა თავისუფალი ნების მქონით, ეს თავისუფალი ნება მას არ ეკარგება. თუ ადამიანს, ისევე როგორც ადამს, არ უნდოდა ღმერთთან ურთიერთობა, არ უნდოდა ღმერთთან ყოფობა და დღესაც თუ იმეს არ უნდა თქვა ღმერთთან ყოფობა, მას თავისუფლად შეუძლია უარი თქვას ამ გამოხსნაზე და კვლავაც ღვთის გარეშე გააგრძელოს ცხოვრება. ეს არის, რა თქმა უნდა, თავისუფალი ნება, რომელიც ღმერთმა მოგცა და ამას ღმერთი დღემდე არ ზღუდავს და ეს შეზღუდვა თავის დროზე არც ადამს ჰქონია. მაგრამ ამავდროულად უნდა ითქვას, რომ თუ ვინმეს უნდა გამოსწორება, თუ ვინმეს უნდა დაბრუნება ღმერთის წიაღში, როგორც ადამმა შეძლო ეს და ის ახლაც ათასასუფეველში მკვიდრობს, წმინდათა დაში ასევე თითოეულ ჩვენგანს აქვს ამისი საშუალება, რაც ქრისტეს განკაცებამდე იყო შეუძლებელი, ჯვარცმამდე და აღდგომამდე იყო შეუძლებელი, რადგანაც მაშინ ადამიანი იყო ბორკილებდადებული, დამნაშავე და ის ვერ ახერხებდა საკუთარი თავის გამოხსნას, რაც არ უნდა წმინდათა ცხოვრა, რაც არ უნდა დიდი ღვაწლი აიღო თავის თავზე, ეს მაინც შეუძლებელი იყო და ამას ყველა მოღვაწე, წინასწარმეტყველი თუ მამამთავარი ამაზე ხაზგასმას აკეთებს, იგივე თუნდაც მაგალითად დავით მეფსალმონე თავის 98 ფსალმონში ამბობს ესეთ სიტყვებს, რომ ვინ არის კაცი, რომელიც ხონდეს არიხილოს გემოს სიკვდილისა და შეძლოს თავითვისი ჯოჯოხეთით იხსნას. ეს შეუძლებელი იყო ამას დავით მეფსალმონეც კი ხდებოდა, რომელმაც ძალიან დიდ სიმაღლეს მიაღწია სულიერებაში. ამიტომაც ქრისტეს განკაცება იყო აუცილებელი იმისათვის, რომ
კაცობრიობის გამოხსნა, ეს ბუნებითი გამოხსნა მოეტანა ადამიანებს, მაგრამ ინდივიდუალური გამოხსნა, რა თქმა უნდა, უკვე ჩვენზე არის დამოკიდებული. ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ და თუ გადავწყვიტავთ ამას, ჩვენ თავისუფლად გვექნება საშუალება იმისა, რომ კლავ დავბრუნდეთ ცათა სასუფეველში, რაც როგორც თქვი, ეს ქრისტეს განკაცებამდე იყო შეუძლებელი. მაყურებლისთვის შეიძლება ეს ცოტა რთულად გასაგები იყოს პირდაპირ ესეთ ტერმინებით საუბარი, მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს ავმავალი წერტილი რა არის. ზოგადად დოგმატიკის ავმავალი წერტილი არის სოტეოროლოგია. აი სწორედ იმას, რაზეც დღეს ჩვენ ვსაუბრობთ, ეს არის გამომხსნელობა. და აბსოლუტურად ყველა მსოფლიო კრება სწორედ ამ მიზნით ეწყობოდა და რაც დოგმატური სწავლებები გაგვაჩნია, სწორედ ამაზე დაყრდნობით იქნა შექმნილი. აბსოლუტურად ყველა დოგმატის მიღების წინ ისმება შეკითხვა: ეს სწავლება ჩემთვის მაცხონებელია თუ არ არის მაცხონებელი? თუ არ არის მაცხონებელი, ესე იგი უნდა განვაგდოთ, იმიტომ რომ ცრუ არის, და თუ მაცხონებელი, ესე იგი აუცილებელია, რომ ეს ჩვენ სწავლება მივიღოთ. ამიტომაც ნებისმიერი საკითხი, რომელიც დგებოდა დღის წესრიგში, ქრისტეს ორი ბუნების შესახებ თუ სხვა, თუ ღვთისმშობელზე თუ წმინდა სამების შესახებ, აბსოლუტურად ყველა საკითხს ქონდა მხოლოდ ეს შეკითხვა თავში, რომ ეს საკითხი, რომელსაც ჩვენ დღეს განვიხილოთ, არის მაცხონებელი, აი მაგალითად, რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ იყოს ქრისტე თავის თავში ორი ბუნების მატარებელი. არის ეს მაცხონებელი თუ არა? ქრისტე ორი ბუნებით ყოფნა, ანუ ის, რომ ადამიანი ყოფილიყო, ადამიანური ბუნება სრულად ყოფილიყო, ისეთივე ადამიანი, როგორიც დღეს ჩვენ გახლავართ, და სრულებითად ყოფილიყო ღმერთი. ანუ აქ ჩვენ უნდა შევთამამოთ თქვა, რომ ღმერთი იყო იესო ქრისტე, ესე იგი იყო 100% ღმერთი და 100% ადამიანი. 50-50-ზე კი არ მოხდა ესეთი რაღაც შევსება. სრული ღმერთი და სრული ადამიანი. ჩვენაირი ადამიანი იყო ერთადერთი განსხვავება, რაც ჩვენ გვქონდა, ეს იყო, რომ მას არ ჰქონდა ცოდვა. ამის გარდა აბსოლუტურად ის იყო ჩვენნაირი, ჩვენი ნაირი, აი და ბუნებას ასე ყველა მარტივად მივხვდებით ალბათ, რომ აი გასაგებია, რომ ჩვენ რა ბუნების მატარებელიც ვართ, ზუსტად იგივე ბუნების მატარებელი იყო იესო ქრისტე. ასეთივე დაზიანებული, მას ასეთივე განცდა ჰქონდა შიმშილის, წყურვილის, ძილის, დაღლის, უყვედრელი უნებებიც აწუხებდა მას. ლაპარაკი არის მაგალითად, რომ ადამიანი შეჭამს, ამას შეიძლება მოვლენება, ანუ ეს ყველაფერი ბუნებითად მას ჰქონდა, როგორც ადამიანს, ჩვეულებრივ ადამიანს, შიშის განცდელიც კი იყო, როგორც ადამიანი, და ამავდროულად სიკვდილის განცდელიც კი იყო და განიცადა კიდევაც მან სიკვდილი, როგორც ადამიანური ბუნებით ის გარდაიცვალა. ამიტომაც ჩვენ ასეთივე ბუნების მატარებელს ხედავთ ღმერთს, და თავისთავად ის თავისთავში იყო როგორც ადამიანი, ასევე 100% თვე ღმერთი, თუმცა ეს ღვთაებრივი ბუნება მის ადამიანურ ბუნებას არ ჩრდილავდა. სოტერიოლოგია გამოხსნა და გამოსყიდვა ახსენეთ ტერმინი, და კათოლიციზმ შევეხეთ ცეგან და პროტესტანტიზმ. კათოლიციზმში ეს გამოსყიდვის, გამოხსნის გაგება უფრო იურიდიული გახდა, იქაური, ასე თქვა, იურიდიული აზროვნებიდან გამომდინარე, რამაც წარმოშემერე ეს სატისფაქცია, ღმერთის დაკმაყოფილება და გამოსყიდვა, და ამას მოყვამერე ინდულგენციებიც თავის დროზე, ანუ ამ არასწორ ხედვას. თუ დრო დაგვრჩება შეიძლება ამ თემაზეც ვისაუბროთ, ანუ გამოხსნის, ანუ მართმედებლურ გაგებაზე, რომ ადამიანის სულიერი ბუნება არის დაზიანებული ცოდვით, ანუ ავათარის, და ამას შეიძლება მკურნალობა, და ეს არ ხდება გამოსყიდვა, ასე ვთქვათ, სასყიდლის გადახდა ღმერთისთვის. კათოლიციზმთან დაკავშირებით ჩვენ ვახსენებთ პროტესტანტებს, როგორ მარტივად აქვს ვთქვათ ეს. კათოლიციზმშიც ნამდვილად ასე არის, როგორც თქვენ ბრძანეთ, თუმცა აქ ჩდება მთელი რიგი შეკითხვები, რომ სანამ ღმერთი განკაცდებოდა, ესე იგი ამ შემთხვევაში ღმერთი რაღაც დაუკმაყოფილებლობის გრძნობით იყო აღსებული, ან იყო განრისხებული ადამიანებზე, რაც ღვთის ბუნებისთვის მიუღებელი არის. და რა თქმა უნდა, მას დაკმაყოფილება არ სჭირდებოდა რაიმე მსხვერპლით, არამედ ეს შემრიგებლობა სწორედ ისევ მისივე მხრიდან იყო გაღებული მსხვერპლი. როდესაც მოგდელი შეწირვის დროს ამბობს ესეც უკვე შენი შენთაგან, შენ და შემწირველნი, ეს აქვე არის ნახსენები, რომ ღმერთი თვითონ თავის თავს მიუძღვნის წმინდა სამებას ზღნად, რომ აღსრულდეს გამოსყიდვა. რატომ? იმიტომ რომ როდესაც ქრისტეზე ვსაუბრობთ, მას აქვს რამოდენიმე შესატყვისი სიტყვა, მაგალითად სხვადასხვა სიმბოლოს ხმარობენ ხოლმე ქრისტეზე, მაგალითად კრავი. ხო, აი ისაია წინასწარმეტყველიც ამბობს ესეც სიტყვებს თავის 53 თავში ამბობს, რომ ვით არცა ცხოვარი კლად მიიგვარა, ეს კვეთის დროსაც იკითხება ეს, თუმცა ლიტურგიაში, და აი
ცხოვარსაა შედარებული შემდგომში იოანე ნათლისმცემლის როდესაც ქადაგებს და დაინახავს ქრისტეს მასკენ მისკენ მომავალ სამსო ახატარი გიხვთისა რომელიც დაიგulis ცოდათა გამოსყიდვისთვის ანუ ეს ტერმინი რომ ქრისტე არის კრავი რომელიც თვითონ უნდა შეიწიროს ძველ აღთქმაში ძალიან გასაგები იყო რადგანაც სწორედ სისხლიანი მსხვერპლის შეწირვით აღესრულებოდა ხოლმე სხვადასხვა ცოდვის გამბანვა ან სხვადასხვა რიტუალი და ამიტომაც ქრისტე როგორც კრავი ეს ყველასთვის გასაღები იყო ძველ აღთქმაში. ამავდროულად რა თქმა უნდა ქრისტე თავად არის მწყემსიც, მწყემსი კეთილი, ესეთი სახელითაც გვქონდება ჩვენ. ამიტომაც, როდესაც ჩვენ გვაქვს საუბარი, რომ ქრისტე თავად ეწირება, რატომ არის აუცილებელი, რომ ეს მსხვერპლი იყოს ასეთი დიდი გაღებული? და აი ერთ-ერთი სახელი მისი არის კიდევ მეორე ადამი. რას ნიშნავს ეს, რომ პირველი ადამი თავის თავში მოიცავდა თელს კაცობრიობას და რადგანაც მისი ბუნება დაზიანდა, მთელი მისი შთამომავლობის ბუნება, შემდგომში რომელიც იბადებიან, არიან დაზიანებული ბუნების მატარებლები, ისევე როგორც ჩვენ. და ქრისტეც, როგორც მეორე ადამი, თავის თავში მოიცავს თელ კაცობრიო ბუნებას. ამიტომაც როგორც ადამმა შეძლო და დააზიანა მთელი კაცობრიობა, ასევე ქრისტემ შეძლო და განკურნა მთელი კაცობრიობა ბუნება. და ეს მსხვერპლიც ასეთი დიდი იმიტომაა გაღებული, რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანის წარსულშიც და ჩვენს თავმავლობაშიც და მომავალშიც ყოფების აბსოლუტურად ყველას ბუნება იქნას გამოხსნილი. და ეს მსხვერპლი, აი ესეთი ყველაზე დიდი მსხვერპლი, რაც შეიძლება გაღებულიყო, თავად უფალმა საკუთარი ძე მსხვერპლად გაიღო, რომ სრულ ყოფილი ყოფილიყო ეს მსხვერპლი. რა თქმა უნდა, ეს მსხვერპლი არისო ეშმაკის მიმართ გაღებული, აქ ხაზი უნდა გავუსვათ ჩვენ. არამედ თავად ყოვლადწმინდა სამების მიმართ იყო აღვლენილი ეს მსხვერპლი. როგორც ეს იმიტომ კი არ არის უფლის ნება დაკმაყოფილებულიყო, არამედ იმიტომ რომ უფალი არის ყოვლად სამართლიანი და ეს საღვთო სამართალი რო აღსრულებულიყო, რო ეშმაკს არ ქონოდა საყვედრებელი რაიმე. აი სწორედ ამიტომ ხდება ეს გამოხსნელობა სწორედ განკაცებით. ანუ საჭირო იყო ის ვინც დაზიანდა ის მას თავად გამოიხსნა, ანუ ადამიანი დაზიანდა ადამიანური ბუნება ბიტუნა გამოხელ მოხდა. აკვე მეორე მომენტი არის, ესე იგი ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ პირველ რიგში რო ესეთი დიდებული მსხვერპლი, როგორც ღმერთი უნდა გაღებულიყო მსხვერპლად და მეორე, რადგანაც ადამიანმა თავის საკუთარი ნებით გადაწყვიტა, რომ ცოდვის მსახური გამხდარიყო და თვითონვე თავის საკუთარი ნებით განუდგა ღმერთს, ამიტომაც საღვთო სამართალი ისე რო აღსრულებულიყო და ეშმაკს რო საყვედრებელი არაფერი ქონდა ამ შემთხვევაშიც, კლავ ადამიანს უნდა გამოესყიდა ეს საკუთარი თავი ამ ცოდვის ტყვეობისაგან, მაგრამ ადამიანი ამას ვერ შეძლებდა. და რომც შეძლებოდა, ეს იქნებოდა მხოლოდ საკუთარი თავის გამოხსნა, პიროვნული გამოხსნა და არა ზოგად საკაცობრიო. ამიტომაც ქრისტე რა განკაცდება ის უკვე როგორც ღმერთი თავის თავს შეწირავს როგორც ყველაზე დიდ მსხვერპლს, იმისათვის რომ ყველა ადამიანი იყოს გამოხსნილი და მსხვერპლი იყოს უდიდესი გაღებული და ამავდროულად როგორც ადამიანი შეძლებს თავისი ბუნებით გამოისყიდოს მთელი კაცობრიობა ბუნება ამ ცოდვის ტყვეობისაგან. ის იწყებს შობით, მისი შობა რა თქმა უნდა ის იყო ეშმაკისათვის დაფარული, ეშმაკმა არ იცოდა რა რომ ის იყო ღმერთი. ამიტომაც არის რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი იქნება დაწინდული თავიდანვე ხდება ამის დაფარვა. შემდგომში ჩვენ ხედავთ რომ როდესაც 40 დღის მარხვის შემდგომ ქრისტეს გამოსასწრებლად ეშმაკი წაიყვანს უდაბნოში, იქ ჩდება ესეთი შეკითხვა, რომ თუ ძე ხარ ღვთისა, აი ვთქვათ, ეს ქვებს უბძანე რომ ყურებად გადაიქცნენ. და ქრისტე არ პასუხობს, რომ მე ვარ ძე ღვთისა და გიბრძანებ, არამედ სხვა პასუხს აძლევს, რომ არა მხოლოდ პურითაც ხონდების ადამიანი და ამით უკვე მალავს თავის კაცობრიობ ბუნებას, უმალავს თავის ღვთაებრიობ ბუნებას, უმალავს ეშმაკს, რომ როგორც სატყუ არა ანკესზე წამოგებული, ისე წამოიგოს ეშმაკი ამას და გადაყლაპოს. დიახ, დიდ ხუჩაბას. გადაყლაპოს ესე ჯოჯოხეთმა ქრისტე, იფიქროს რომ ეს არის ადამიანი და ამით დაამთავრებს მის მოღვაწეობას და აღმოჩნდება რომ ეს არ არის ადამიანი, ეს არის ღვთაებრიობ ბუნების და ამით დამასხდება თვითონ ჯოჯოხეთი და ეშმაკი. რატო არის რომ მაგალითად ქრისტე არის თვინიერ ცოდვისა და დღეს ხوار უჩდება ვინმე ადამიანს დღეს აი თუნდაც მსმენელს რომ ნუ თუ ღმერთი უცოდველი იყო, აბა მაშინ მე რანაირად ვარ გამოხსნილი სრულყოფილად. უბრალოდ აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ცოდვა არ არის ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობა. აღმერთმა ადამიანი შექმნა უცოდველი. ამიტომაც ეს მას ბუნებაში არ აქვს. ეს არის ტალახი, ჭუჭყი, რომელიც ადამიანმა შემდგომში მიიწევა. და იმისათვის, რომ ადამიანი განიკურნოს, თქვა ადამიანი არის დაჭრილი და ან რაღაც უძლურებაშია და მას
და არის ამოდროლად ბინძური. იმისათვის რომ განიკურნოს, საერთოდ არის საოცრებელი რომ ახლა ამ ჭუჭყზე იყოს საუბარი. ამიტომაც ქრისტემ, რომელმაც უნდა განკურნოს ადამიანის ბუნება, ის რაც ადამიანის ბუნებაში დევს, როგორც ღმერთმა ის შექმნა, ამისათვის ის ხდება სრული ბუნებით ადამიანი, მაგრამ ცოდვა როგორც ჭუჭყი და ტალახი მას არ აქვს აკრობილი, რადგანაც მას ამ ჭუჭყსა და ტალახს არ ჭირდება გამოხსნა. სჭირდება მხოლოდ და მხოლოდ ადამიანურ ბუნებას გამოხსნა. რაც შეეხება ახლა ძველ აღთქმაში, რა თქმა უნდა, მთელი ძველი აღთქმა იყო მიზანმიმართულად იმისკენ, რომ ქრისტეს მოსვლა მათ ამოეცნოთ და ყველა მსახურება ამავდროულად რაც იყო იმსახურება და სწორედ ამას როი ქრისტეს მოსვლა როგორი იქნება. აქ და მთელი ძველი აღთქმა ეს არის მომზადება ქრისტეს მოსვლისათვის. და აი მაგალითად იობთან ჩვენ გვხვდებით ესეთ რამეს. იობი საუბრობს უკვე დაუზდურებული ესეთ რამეზე, რომ როდესაც მოვა გამომსყიდველი, აი სწორედ ამ სიტყვას პირველად მაშინ ახსენებს ის, აი ხსნელიან ჩვენ როდესაც საუბრობთ დღეს ამაზე 29 ჯერ არის სულ ძველ აღთქმაში ნახსენები ეს გამომსყიდველი, ხსნელი სიტყვა ნახსენები და 19 ჯერ ახალ აღთქმაში. იგივე მესია. იგივე მესიაა ხაი, რომელიც მოვა ჩემი შეეული აღდგება და მე მას ჩემი თვალებით დავინახავ. აქ არის წინასწარმეტყველება იმაზე, რომ განსჯურეთ რა, რომ ხსნელი, რომელიც მოევლინება, არის ღმერთი და ამავდროულად არის საუბარი იმაზე, რომ ადამიანი შეძლებს თავის ანუ განიკურნება მისი ბუნება, ადამიანური ბუნება, შეძლებს კვირეთ დაღდგომას და თავისვე საკუთარი თვალით იხილავს კვლავაც ამას. მთელი წინასწარმეტყველება არის შედებული კაცობრიობის გამოხსნა როგორი იქნება. ხოლო დამაში. შემდგომ რა თქმა უნდა ისაია წინასწარმეტყველთან აგვაქვს ქრისტეს ჯვარცმაზე ლაპარაკი, ვთქვათ ძალიან ბევრი წინასწარმეტყველება არის ქრისტე სადნა დაბადებული იყო, იქიდან დაწყებული ჯვარცმის დროს კვარცს რო განიყოფდნენ, კვარცზე რო წილს იყრიდნენ, აი ყველა ფერზე არის აბსოლუტურად წინასწარმეტყველება. სალმუნებში თუ სწორად მახსოვს 29 თუ რამოდენი მოხლე არ მახსოვს, თუ 28 მოხლეა უშუალოდ ჯვარცმაზე წინასწარმეტყველება, თუნდაც მასვე მე ძმარი ღრუბლით რო მარიოსის პირდაპირ და არა მარტო ქრისტეს ამოდროულად ღვთისმშობელზეც 54 ფსალმუნით თითქმის ღვთისმშობელზე არის მიძღვნილი და ანე ხა ქალწული მიუდგეს დაშვას. დიახ. უამრავი წინასწარმეტყველებები იყო ძველ აღთქმაში მაცხოვარზე. და ეს იყო მომსამზადებელი პერიოდი იმისათვის რომ მაცხოვარი დაბადებულიყო. მაგრამ რატო ხდება რომ მაგალითად ამ ხელა დრო შეირდება რამოდენიმე საუკუნე უნდა გავიდეს იმისათვის რომ ქრისტე დაიბადოს? და ეს ხდება დაახლოებით 20 საუკუნის წინ. რატო მაინც და მაინც ესე და არა უფრო ადრე, ან უფრო გვიან? რადგანაც აქ რამოდენიმე რამ შეიძლება ითქვას, უმთავრესი და პირველი ეს არის რაც შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ ეშმაკს უნდა გამოევლინა საკუთარი თავი ბოლომდე. ცოდვას უნდა ამოეწურა თავის საკუთარი თავი, ანუ აბსოლუტურად ყველა ცოდვა, რომელიც არსებობს ეშმაკის ბუნებაში, მის გონებაში, ეს უნდა გამოვლენილიყოს სრულყოფილად იმისათვის, რომ შემდგომში ეს კურნებაც, როდესაც ქრისტე მოვიდა და კურნებისათვის ყოფილიყო სრულყოფილად კურნებული. ისევე როგორც ექიმი ვთქვათ, როდესაც ექიმთან მიდის, ექიმი შეისწავლის რა ადამიანის რა დაზიანებები აქვს, ხო, მას და აბსოლუტურად ყველა დაზიანებას, როდესაც აღმოაჩენს თუ რა რამდენიმე პრობლემა აქვს ხო ადამიანის, ვთქვათ არ იწებს კურნალობას, თქვათ რაღაცა ერთით, არამედ იკითხავს ყველა ფერს ადამიანის შემთხვევაში, დიახ, გამოწვევ მიზეზებს და ამის შემდგომ იწებს ღირსეული ექიმი კურნებას, რომ სხვა თქვათ სხვა ორგანო არ დაზიანდეს. ამ შემთხვევაში და სრულყოფილი იყოს მისი კურნალობა. ამ შემთხვევაში საერთოდ ღმერთი როგორც საუკეთესო კურნალი დაელოდება რა, რომ ეშმაკმა საკუთარი თავი ბოლომდე გამოავლინოს. და შემდგომში მოვლენოს სრული კურნება ამის შემდგომ უკვე კაცობრიობისათვის. ეს არის პირველი მიზეზი. მეორე მიზეზი არის ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი. ესე იგი ღმერთი ელოდება ისეთი ადამიანის დაბადებას, რომელიც თავის საკუთარი ნებით, თავისი წმინდა ცხოვრებით, თანდაბლობით გახდება ღირსი იმისა, რომ გახდეს ყოვლადწმიდა ჭურჭელი იმისა, ვინც მასში უნდა იშვას, ანუ ქრისტე, რომელიც უნდა დაიტიოს ესეთი დიდი პიროვნება ღმერთი თავის საკუთარ თავში. სწორედ ასეთი წმინდა ჭურჭელის დაბადება იყო საჭირო კაცობრიობისათვის. ეს ქრისტიანულობებში ერთხომ ისეც რასაც სამყარო ვერ იტევს, შენ მოცლათ ეგეთ. დიახ. და აი ყოველ წმინდა ღვთისმშობლის ფაქტორიც არის ერთ-ერთი მიზეზი და შეიძლება ერთ-ერთი მიზეზად დასახელდეს ასევე
რო ადამიანი უნდა მიმხდარიყო ამას, რო საკუთარი თავით გამოხსნა შეუძლებელი იყო და ეთხოვა ღვთისაგან დახმარება, რო მომხდარიყო ადამიანის გამოხსნა. აქ ხაზი უნდა გაუსვათ ალბათ ესეთ ფაქტსაც, რო ჩვენ ვიცით, რო არსებობს მარადიული სწრაფა ღვთისაგან. ადამიანის შეუძლია დაუსრულებლად განაგრძოს თავის საკუთარი თავის განვითარება ღვთის მიმართ, მსგავსება ღვთისაგან. და იყოს ვთქვათ ეს დაუსრულებელი ნეტარება, დაუსრულებელი ცხოვრება, დაუსრულებელი სიამოვნება, ამავდროულად და ბედნიერება. მაგრამ და ადამიანი თან ვითარდებოდეს, უფრო და უფრო მაღალ საფეხურზე ადიოდეს დაუსრულებლად ღვთისაგან. ასეთი რამ არ ხდება ვთქვათ ადამიანის შემთხვევაში ეშმაკის მიმართ. აი თუ ადამიანი გარდაიცვლება ან ამ ცხოვრებაში წვე, მას აქვს დაუსრულებლად საშუალება, რომ მიემსგავსოს ღმერთს და თავისთავად განავითაროს. სიკვდილის შემდგომაც ადამიანი ეს რო არ იყოს მოსაბეზრებელი და რო არ დასრულდეს რაღაცა ეტაპზე და არ მოხჭრდეს ადამიანისათვის ეს ნეტარებითი მდგომარეობა, ის აგრძელებს განვითარებას სრულყოფილებისაკენ. მაგრამ ესეთი რამ არ ხდება ჯოჯოხეთში. თუ ადამიანი ესე იგი რაღაც ცოდვით დაეცა, ამ ცოდვის გამო მოეკითხება მას მხოლოდ და მხოლოდ და არ ხდება თქვათ მისი უფრო გაუარესება და უფრო მეტს არ მოსთხოვენ ამ ცოდვის, თქვათ ეს ცოდვა არ შეგედენენ, მაგრამ ეხლა მეორე საფეხურზე უნდა გადავიდე და უფრო მეტი საშიელი მოგაგოთ. მაშინ ამ შემთხვევაში უბრალოდ ლოგიკას აკლდება ის, რომ რატო არ უნდა ჩავიდინო მაგალითად ყველაცოდო, თუ კი მაინც მომთხოვენ აბსოლუტურად ყველაცოდვისათვის, ხო? ალოგიკური არის უკეთ ასეთი რამ. ამიტომაც ცოდვასაც აქვს რაღაცა ლიმიტი, სადაც ეს დასრულდა უკვე. და ამის იქით არ აქვს ეშმაკს რაღაცა უნარი, რომ გამოიგონოს ახალი ცოდვა. ანუ აქ არის რაღაც დასასრული ზღვარი, მაგრამ ეს ზღვარი არ გვაქვს ჩვენ ღმერთთან და ნეტარებასთან. როდესაც ესე იგი ჩვენ ვლაპარაკობთ უკვე ღმერთის განკაცებაზე, აქ უნდა ითქვას პირველად ის, რომ როგორც ღმერთი ის იშვება მამისაგან უდედოდ. ხოლო როგორც ადამიანი ის იშვება დედისაგან უმამოდ, თესლის გარეშე. და ესე იგი, როდესაც ხდება მისი აღზრდა ბავშვობიდან, როდესაც ის იზრდება, რა თქმა უნდა, ადამიანური ბუნება ამ დროს ჩვეულებრივად, როგორც ჩვენ გავიზარდეთ ბავშვობაში, სწორედ ისე განიცდის, მაგრამ რა თქმა უნდა, შინაგანად ის იყოს სრულყოფილი ღმერთი. და არასდროს არ დაუტოვებია მას თქვა ადამიანური ბუნება ცალკე, ისე ერთხელ როდესაც შეერთ და ყოველთვის ასე შეერთებულია დღემდე და ასე იქნება. ამიტომაც ეს შეერთება ყოველთვის იყო მათში. ჰიპოსტასური განკუთვნილება ეწოდება. და შეერთება. ამაზე ჩვენ სახარებაში მრავალი მოხლე გვაქვს და აი როგორც თქვენ ახსენეთ, მრავალი ცდილობდნენ რომ სხვადასხვა აზრი მოეტანათ. მაგრამ წმინდანები სწავლდნენ ისევ ასეთ შეკითხვას, რომ ეს რამდენად მაცხოვნებელია ეს სწავლება, რომელიც შენ გწამს. მაგალითად, დოკეტისტები, რომელიც თქვენ ახსენეთ ახლა, ისინი ამბობდნენ, დოკეო ნიშნავს ესე მოჩვენება, მოჩვენებითად, ესე იგი, რომ ეს იყო მოჩვენებითად ადამიანი. მაშინ თუ ეს იყო მოჩვენებითად ადამიანი და ნამდვილად არ განკაცდა ღმერთი, ესე იგი ჩემი გამოხსნაც გამოდის მოჩვენებით, ხო? იმიტომ რომ ღმერთმა მიიღო რა ადამიანური ბუნება, მან ამით განამდიდა რა ის და აღამაღლა ზეცად და მარჯვენითვისა დასვა. თუ ეს ყველაფერი იყო მოჩვენებით, ან ერთი დეტალი მაინც რო ყოფილიყო მოჩვენებითი, აღმოჩნდება ისე, რომ ჩემი გამოხსნა არის მოჩვენებითი. თუ თეოდორე მოსვეტელი ამბობდა ჯერ კიდე, რომ მაგალითად ის როგორც ბავშვი ისეთ დაიბადა, ჩვეულებრივი ადამიანი დაიბადა, მაგრამ მან შეძლო რაღაც სრულყოფილებისთვის მიღწია საკუთარი განვითარებით, საკუთარი ძალისხმევით. მაგრამ ამ შემთხვევაში თუ ის უბრალოდ ერთი ადამიანი იყო, რომელმაც საკუთარი თავი განავითარა, როგორც ვთქვა წმინდანმა, ამ შემთხვევაში მისი გამოხსნა არის ინდივიდუალური და მას შემთან არანაირი საერთო არ აქვს. ამიტომაც ამ მე თუ რაიმე საერთო არ მაქვს ამასთან, ან თუ ქრისტე ნაწილობრივ განკაცდა, ან მხოლოდ ადამიანი იყო, ან მხოლოდ ღმერთი იყო, ამ შემთხვევაში შეიძლება შეკითხო, მაშინ ჩემი გამოხსნა არის სრულყოფილი უკვე ჩამოთვლილი მიზეზებიდან გამომდინარე. ამიტომაც ვამბობთ, რომ ის უნდა ყოფილიყო სრული ადამიანი და სრული ღმერთი. რა თქმა უნდა, სახარებაში ჩვენ გვაქვს ორივე ციტატა. ციტატები იმის შესახებ, რომ ის არის ღმერთი, ციტატები იმის შესახებ, რომ ის არის ადამიანი ამბობდროულად. ხშირია შემთხვევა, როდესაც მაგალითად იგივე დღევანდელი არიოზელები შეიძლება არიან იაღოველები, თქვა ხო, იაღოვოს მოწმეები, რომლებიც ამბობენ, რომ რასაც არიოზი ამბობდა თავის დროზე, იგივე სამბე დღეს ესენი, ხო? ამ საკითხთან დაკავშირებით. დიახ, ამიტომაც პასუხი რა არის, როდესაც ჩვენ შევხვდებიან თუნდაც ქუჩაში ამის შესახებ და გვეუბნებიან. ესე იგი, სახარებაში ივანეს სახარება არის საუკეთესო არგუმენტი იმისათვის, რომ ქრისტე ნამდვილად ღმერთი არის, აქ უამრავი მოხლე არის მოყვანილი.
თავიდანვე ესე იწყება იოანეს სახარება, რომ პირველიდან იყო სიტყვა, სიტყვა იყო ღმერთი, სიტყვა იყო ღმერთთან და ღმერთი იყო სიტყვა იგი და ყოველივე მის მიერ შეიქმნა და არაფერი შექმნა მის გარეშე. ესე იგი, პირდაპირ არის ნათქვამ ის, რომ ეს სიტყვა თავად არის ღმერთთან და ეს სიტყვა არის თავად ღმერთი, რომლის მიერაც ყოველივე შეიქმნა და ჩვენ ვიცით, რომ ძველი აღთქმაც ესე იწყება, რომ ღმერთის სიტყვით ქმნის ყველაფერს და სიტყვითაა ყველაფერი შექმნილი. და იესო ქრისტეს ერთ-ერთი სახელი, ამავდროულად აი ჩვენ ახსენეთ წემსი კეთილი, ვთქვათ, არიგი. ერთ-ერთი არის კიდე სიტყვა. რატო სიტყვა? იმიტომ რომ სიტყვა არის არამატერიალური, როგორც ღმერთი, ვთქვათ, არამატერიისგან შემდგარი, მაგრამ თავისთავში აქვს სიტყვას ძალაც და გონებაც, რაღაც აზრი. ასევე ღმერთს, რომელიც შეიძლება არამატერიალურია, მაგრამ აქვს ძალაც და აქვს გონებაც, აზროვნებაც. ამიტომაც არის სწორედ ეს სიტყვა მასთან ნახმარი და ეს სიტყვა არის ღმერთი. და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელიც, აი როდესაც არის ლაპარაკი, როგორ მოხდა მისი დაორსულება მამაკაცის გარეშე. როდესაც მთავარანგელოზი გაბრიელი მასთან მიდის და ახარებს ამ სიტყვებს, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი მას მიიღებს რა მორჩილებით, აკაც მასაც აქ ქონდა თავისუფალნება, რა თქმა უნდა, და მიიღებს რა მორჩილებით და იტყვის, რომ აჰა, მხევალი, უფლისა მეყოს მე ნებისებრ მისცა. მოისმენს რა მხარების სიტყვას ყურით. სწორედ ყურის მიერ მოხდება მისი დაორსულება. და აი ყური გახდება ის რის შედეგათა, რის იმეშვებითაც ხდება ყოველწმინდა ღვთისმშობლის მიდგომა და ყურით მოისმენ, ესე იგი ეს მახარებლობის სიტყვა. და სწორედ ამ სიტყვას შობს შემდგომში უკვე უთესლოდ, ესე იგი ამ სიტყვას დაბადებს ყოველწმინდა ღვთისმშობელი, შობა ეს სიტყვა, რომელიც არის სახარების სიტყვა. სასწაულებრივად სახ სიტყვა სულიწმიდის მადლით. აი რადგან ვახსენეთ ნო იაღოვის მოწმეები და ეს იგივე არიოზელობა, ანუ არიოზელები ამბობდა რომ იყო დრო როცა ქრისტე არისო, ხო, ანუ ძე არისო, ძეპიროვნებაზე აქ საუბარი. ამაზეც 2-ოც სიტყვით განმარტოთ, ანუ აქედან გამომდინარე მე მედიან იმ დასკვნამდე რომ თუ ოდესღაც ძე არისო და თუ ის იშვება, ანუ აქ არის ხორციელი გაგება უკვე შობის, ხო? თუ შობა ხდება მამისაგან, ესე იგი რაღაცა დროშია мама შვა ის, ესე იგი მამამდე мама იყო. ან ეს არის არასწორია და თავისთავად იქიდან გამომდინარე, რომ ეს ამ კუთხით არ უნდა შევხედოთ ამ საკითხს, ანუ შობა ბიოლოგიური აზროვნებით არ უნდა გავიგოთ. თუ კი როდესმე мама არისო, ისე თუ კი როდესმე ძე არისო, მაშინ мамაც არისო мама. ანუ როდესაც ჩვენ გავიაზრებთ, რომ ეს ერთი არსება, ეს არის პიროვნული თვისებები, ესე იგი მარადილად, ანუ ყოველთვის დრომდეც კი, დროის შექმნამდეც კი мама ძე და სულიწმიდა იყო ხო? ძე ყოველთვის გამოშობა გამომავალი იყო და ყოველთვის იშვებოდა, ასე ვთქვათ, ამას არის თვის. და რა ჩავდეთ ამაში ხორციელი გაგება. როგორც კი ჩავდეთ ხორციელ გაგებას, ბუნებრივად მივდივართ იქამდე, რომ ესე იგი როდესღაც იშვა. დიახ, ხა თქვა. ისვა ხორციელად, რა თქმა უნდა, განკაცების დროს, მაგრამ ჩვენ ხსაუბრობთ დიახ, ძე, რომელიც ყოველთვის მარაჯამ იშვება და სულიწმიდა მარაჯამ გამოვალს მამისაგან. როდესაც მიდიან ქვებით ჩასაქოლად და უხსენებენ ესეთ სიტყვებს, აブラამზე არის აქ საუბარი და ქრისტიანოს ესეთ სიტყვებს, რომ აブラამ სურდა ჩემი ხილვა და ვერ იხილა. და ესენი ეკითხებიან, რომ კი, მაგრამ შენ დაახლოებით 30 წლის ხარ და შენ რა აブラამს მოესწარი და მე აブラამამდეც ვიყავიო. ქრისტე ესეთ პასუხს აძლევდა, ქვით ჩაქულას უპირებენ ამის გამო. ამიტომაც ქრისტე ყოველთვის უსმენდა ხას, რომ ის ნამდვილად ღმერთი არის და როდესაც ადამიანზე როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ღმერთია, ეს თავისთავში მას გულისხმობს, რომ ღმერთის თვისება რა არის, რომ ის არ იყოს დაბადებული, ის იყოს ყველაფრის დამბადებელი პირიქით. ანუ უწინარეს ყოველთა ჟამთა, ჯერ კიდე დრო არ უნდა არსებობდეს, ზედროული უნდა იყოს ღმერთი, თუ ღმერთია და ყოვლის შემძლეზე უფრო მეტი უნდა იყოს, თუ ღმერთია. დიახ, ეს ძეობის გაგება არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში, არა მარტო იაღოვის არიოზელების შემთხვევაში, ანუ სხვა მონოფიზიტური რელიგიებშიც ხოლმე, აი ეს ძეობილობის ძერო არის, აი ამის გაგება ვერ ხდება ხოლმე თუ ძე არის და იშვა მამისაგან, ესე იგი გონება მიდის იქ, რომ ესე იგი ღმერთმა შვა ის, ესე იგი თუ შვა, ესე იგი შექმნილი, ესე იგი ღმერთი არ არის. ანუ რეალურად გაგება თავიდანვე არგუმენტი არ არის სწორი, ამიტომ რომ ლოგიკური აზროვნება მიდის იქამდე, რომ თითქოს იშვა, ანუ დროში უნდა მოხდეს ეს. რა თქმა უნდა გამიჯნეთ ჩვენ, სხვა არის ხორციელი შობა და სხვა არის პიროვნული თვისება ღმერთის. ანუ ღმერთი ერთი არსია, მაგრამ მისი პიროვნული თვისება ეს რო გამიჯნოთ, რომ ის ყოველთვის მარადიულად იშვება მამისაგან, ესე იგი ის არის თანა არსი მამის, ანუ ერთ არსია мама და ძე, სულიწმიდა, რა თქმა უნდა. ეს არის, ასე ვთქვათ, მართლმადებლური პასუხი ყველაზე მოკლედ და ლაკონურად ამ საკითხს დაკავშირებით. თუმცა დღესაც არ ესმით ხოლმე, ნამდვილად არ ესმით
ალბათ ესეთი რამ არის, რომ რაღაც პერიოდი იმედს რომ სემინარიაში წავდი, რაღაც საკითხებს ვერ წვდებოდი ხოლმე სიღრმისეულად და რაღაცა დრო რო გავიდა, მერე თითქოს და ყველაფერი გაიხსნა ჩემს თვალწინ და აღმოაჩინე, რომ ეს როგორი მარტივია და რა ყველაფერი გასაგები არის. და ვფიქრობ, ეს არის ალბათ იცით რა, როდესაც ადამიანი ვნებებში არის ჩავარდნილი, შეუძლებელია რომ მან გაიგოს ეს საღთო განგებულება როგორ არის მოწყობილი. ანუ რაღაც ადამიანს სჭირდება სულიერი მზაობა ამისათვის, ცოტათი მოღვაწეობა და ასკეტური ცხოვრება იმისათვის, რომ ადამიანი ჩაწყდეს ღვთის განგებულებას. სხვა რიგ შეუძლებელი ხდება ჩემი აზრით ესეთი რამ, რადგანაც ეს სწავლებები არის ფაქტორად ალოგიკური, ადამიანური ლოგიკისაგან ძალიან განსხვავებული არის ეს სწავლებები, როგორ შეიძლება ერთი იყოს სამი, ეს არის ადამიანური აზროვნებით, ეს არის ალოგიკური. ან ამიტომაც ჩვენ გვჭირდება სულიერი მიდგომა ამ საკითხებზე აუცილებლად, რაღაც სულიერი ღვაწლი იმისათვის, რომ ადამიანმა შეძლოს საღთო განგებულების გაგება. რადგანაც ღმერთმა ადამიანი შექმნა თავის ხატად, თუმცა იქ სახარე ჯერ კიდევ წმინდა წერილში ლაპარაკია იმაზე, რომ ხატად და მსგავსად მსჯელობაში ასე არის ნახსენები, მაგრამ შემდგომში კაფიოდ წერია, რომ მხოლოდ ხატად იქმნება და მსგავსებას ადამიანმა უკვე თვითონ უნდა მიაღწიოს. რა არის ეს ხატება? პირველი ალბათ ეს არის უკვდავი სული, რომელიც მას ღვთის მადლით აქვს მოწებული. მეორე ალბათ ეს არის სწორედ ეს აზროვნება და თავისუფალი ნება, რომელიც მასში არის ჩადებული, რომ ადამიანმა შეძლოს იაზროვნოს და თვითონ აირჩიოს ღმერთთან უნდა ყოფნა თუ არ უნდა ღმერთთან ყოფნა. აი ჩვენ კიდევ უნდა ვთქვათ ისიც, რომ ღმერთი როდესაც ჯვარზე გაეკრა და არა მარტო ჯვარზე გაეკრა, მანამდეც უამრავი ვთქვათ ტანჯვა გადაიტანა, ჯერ კიდე აწამებდნენ მას სანამ ჯვარზე გააკრავდნენ, ეს ყველაფერი მან სწორედ ჩვენი გამოხსნისათვის გააკეთა, ჩვენი სიყვარულისთვის გააკეთა და აღდგომა და ამაღლება, ეს არის გვირგვინი ამ ყველაფრისა. რადგანაც შეიმოსავს რა ღმერთი ადამიანურ ბუნებას, იწყებს მის გამდიდრებას შობიდან და ამის დაგვირგვინება სწორედ ამაღლებას ხდება, როდესაც ის კუდრეთით აღდგება, ამით საშუალება ეძლევა თითოეულ ადამიანს კუდრეთით აღდგეს. როდესაც ის ამაღლდება და მარჯვენი ღვთისა დაჯდება, ამით თითოეულ ჩვენგანს აძლევს საშუალებას, რომ მარჯვენი ღვთისა კვლავაც დავიკავოთ ჩვენი კუთვნილი ადგილი. მან ეს ადამიანური ბუნება აღადგინა კუდრეთით, ადამიანური ბუნება აღამაღლა, შეარიგა ღმერთს და დასვა ღვთის მარჯვენით კვლავაც. არის სწორედ ამ ადამიანური ბუნების განვითარებაზე ლაპარაკეთ. თითოეული ჩვენგანის მოვალეობა სწორედ ეს არის, რომ შეძლების დაგვარად მიუბაცოთ მას. და ქრისტეზე არის ერთი ესეთი იოანეს სახარების მეხუთე თავის 26-ე მუხლში არის ლაპარაკი იმაზე, რომ ცხოვრება მამას აქვს და იგივე ძეს მისცა სიცოცხლე და საკუთარ თავში. და 27-ე მუხლში არის ლაპარაკი იმაზე, რომ მას იესო ქრისტეს ძე ღვთისას აქვს ხელმწიფება მოსცა სასჯელისაცა ყოფად, რამე თუ ძე კაცისა არს. ესეთი ის არის, რომ ესე იგი მეორედ მოსვლის შანს კაცობრიობის გამკითხველი იქნება იესო ქრისტე, რადგანაც ის არის ძე კაცისა. და თითოეულ ჩვენგანს ეს კარგად უნდა გვახსოვდეს, რომ როდესაც წარუდგებით პირად სამშაუროზე, ცალკეულ პიროვნებებად უკვე, ჩვენი ქვერ ვიტყვით, რომ ღმერთო, შენთვის ეს ძალიან მარტივია, იმიტომ რომ შენ არ გაწუხებ და არაფერი ამ ქვეყნად და არ გშიოდა და მე მშიოდა და იმიტომ მოვიპარე და მე ეს მომწონდა და იმიტომ ავიღე. რადგანაც ქრისტემ თავისი ადამიანური ბუნებით იცხოვრა ამ ქვეყანაზე და ყველაფერს გაუძლო. მეტიც, ყველაზე დიდი სასჯელი რაც იყო მაშინ, რომ ეს ებერი ჯვარცმით დაასრულა. ისე რომ ჩვენ ამით თავს ვერ ვიმართლებთ მის წინაშე და სწორედ ამიტომაც აქვს მიცემული მას ხელმწიფება ჩვენი განკითხვისათვის. ამიტომაც აუცილებელია, რომ თითოეულმა ჩვენგანმა ვიზრუნოთ საკუთარი სულის ცხონებაზე. ღმერთმა ჩვენი ბუნება გამოისყიდოთ. ახლა ჩვენი რიგი არის, რომ ჩვენი საკუთარი სულები ვიხსნათ. ავლე მოციქული წერს, ფასით ახართ ნაყიდი, ასე ვერაზრუნოთ გადავიხდით. არის ქრისტეს სისხლი და არ ღირს ესეთ მცირე სიამოვნებებში, მცირე ცოდვით სიამოვნებებში ამხელა საფასურის გადახდა, ნამდვილად არ ღირს, როგორც ჩვენი სული არის.